ორგანიზაციაა ბრიტანული, რომელმაც თავის დროზე რამდენიმე წლის წინ თქვა, რომ სიუჟეტი გააკეთა, რომ სააკაშვილი მოწამლესო და სააკაშვილი კვდებაო. სად არის? არც ერთი ფაქტი არ დადასტურდა, აგერ ჯიგარი არის ეგერ და იხდის საჯელს და ბოდიში მოიხადეს? არა. იმდენად შოს შეტოპეს, რომ ტრამპის ადმინისტრაცია უჩივის BBC-ს და მილიარდობით დოლარს თხოვს ახლა საკომპენსაციო. ჩვენთან მიმართებაში სიუჟეტი გააკეთეს, რომ სადაც ეყრდნობიან გარკვეულ ექიმებს და ამ ექიმების ჩვენება ჩახუნაშვილის გულისხმობ თითოეული აღნიშნავს, რომ ჩვენო ასეთიო არ დაგვიწერეო და არც გვითქვამს. ეხლა უკვე უკან იხევენ. ეს იყო მცდელობა, რომ ახალი ტალღა აეგორებინათ ლეგიტიმური ხელისუფლების ქართული სახელმწიფოს, ქართული საზოგადოების წინააღმდეგ. მორიგ ჯერზე ახალგაზრდები და ძველგაზრდები შეეყვანათ შეცდომაში, რომ თითქოს დაშლის დროს ქიმიური იარაღი გამოიყენა. ნაცებში ავერიეთ ეთყობა და ეხლა მცდელობა აქვს, რომ ეს თემა ააგორონ თავიდან ბოლომდე ადგილობრივი აგენტურის დახმარებით. არავის შერჩება ჩვენი ქვეყნის გაშავება. არავის შერჩება სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები. ასე რომ გამოძიება დაწყებულია და მივა ბოლომდე.